ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო. ეს ჩემი შემდეგი ვიდეო. მე წინა ვიდეოზე დაგკვირდით, რომ გადავიღებდი PUBG-ს, მაგრამ შევცვალე სურვილი და საბუეს ვიღებ და დავიწყოთ ვიდეო. კიდე გახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. მალე. დაუწიოთ. მეგობრებო, აი ჩვენი ანუ კაცები, ეს არ ყავს, ნარცეს, არცეს. აი ესეთი, ეს ყავს, ესეც ყავს, ესეც. ეს ყავს, რა თქმა უნდა, ესეც, ეს არ ყავს. და კიდე ეს არ ყავს. ნარცეს ყავს, ესეც. რა კიდე ნარცეს და ჩვენ ვაგროვებთ ამისთვის. მეგობრებო, ამ რაღაცისთვის ვაგროვებთ გასაღებს და მოდი ახლა მე რას ვისაუბრეთ ვიდეოს უყურებ, რომ გასაღები მოგვიმატოს. მოდი ვიდეო დათვრდება და დაგებრუნდებით. და აი გასაღებით მოგვცა. რვა გასაღები გვაქვს. მოდი ახლა ჩვენ შევიდეთ ტურში. და მე დაზურა ჟილიგობით ვითამაშებთ. სკედი გვაქვს მეგობრებო, თავიდან გონდა 148 და დავაკრეთ და გვაქვს 98. შეიძლება თქვენ გეგონოს ეს ჩეთიანია, მაგრამ ჩეთიანი არ არის. რადგან ვერ ვნახეთ. არა, მე ისე ჩეთიანს ისედაც არ ვითამაშებდი, იმიტომ რომ არ მეოსება. ასეთი რაღაცები. აი მე აუცდი. უკვე მაღლა არის თქო. კარგია, ნაუშავს. ტყვამ დავაწყოთ სამი. ვაიმე. კარგი, მოდი ახლა შევჭერი. აუ, მეგობრებო, ეკრანი ბაგავს ძალიან. ეს ჩვენი ბრალი არ არის, სენსორის ბრალია. ნუ თამაშობთ. ვაიმე, ეს სკეიდი გამომიყენა. Okay.
მეგობრებს შეძლოს შემდეგ ლოგიკა დავიღო. ესაც ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მეცნობა და ვაიმე. ან ხუთი გახსნათ. ეს კი. კარგი, ახლა ზურას წერია. რატო არ არის? არ მინდა ვერ ვიტანო. ეს კი მეუბნება ზურამ ჩემს კარგად ის თამაში რადგან ეს ჩემს პირველი თამაშია ხოლმე ამას და ეს კარგად ის თამაში მაგრამ შეიძლება მეც ვეწევი ცოტაც ვცდილობ რომ ეს კარგად ვითამაშო ვიჟურა დაჭა მისია შევასრულეთ ეხ რაი მეგობრებო ხო მის ჩვენ თამაშობთ Roblox-ს და თუ ვინმე ეს ახლა კომპიუტერი გვაქვს ჩვენ გაფუჭებული და როდესაც გავაკეთებ ან გეტყვით და ახლა სახელს გეტყვით თუ გინდათ დაგვიმეთეთ ტოლოს მაწერია დიდი ასოებით ქვედა ტირე და ზურკა ანუ დავწერ სათაურზე დავაწერ Roblox-ის სახელს ასევე გაიგებთ კარგი მეგობრებო, ერთხელაც გავითამაშებ და უნდა დაგემშვიდობოთ. ა პირველ ადგილზე ვართ. კარგია. აი მე შენ არ გინდა ახლა ჩვენ. დავა დავიდა. თავიდან ეს ამ მოსება ნელა რა დადიხარ. ვაიმე. კარგით მეგობრებო, ხმე დაგემშვიდებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიკეთ და კომენტარით და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის.